ჰელოუს ასტავი, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. ესე იგი ისევ და ისევ PUBG Mobile და რა ხდება? ძალიან ბევრი კომენტარი შემოდიოდა თქვენი პრემიუმთან დაკავშირებით, თუ როდის დაემატება პრემიუმი, რა იქნება მომდენო პრემიუმში. Ну, პირველ რიგში უცბად გეტყვით, სანამ კითხვებს დამაყრით, სანამ კითხვების ზღვა წამოვა, ჯერ არ ვიცი პრემიუმი როდის დაემატება, ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია არ გვაქვს სამწუხაროდ, მაგრამ ის ვიცით თუ რა დაემატება მომდევნო პრემიუმში. ანუ სპოილერის ვიდეო იქნება ეს მომდევნო პრემიუმზე, წინასწარ რო იცოდეთ. ვისაც არ გიყვარს სპოილერები, შეგიძლიათ არ უყუროთ. ესე იგი, სანამ მოდი, სანამ გადავიდოდით უკვე პრემიუმზე, მომდევნო next პრემიუმზე, ასე რომ ვთქვათ, მანამდე ნახოთ აგერ საკურა დაგვემატა სასტავი. ხოდა პატარა რაღაცებს ვიჩალიჩებ, თაქ ასევე შეგვიძლია რომ ავიღოთ აი ეს კლასიკ რეიტი, მეგობრებო. ნუ ბევრი ნახავდით, მაგრამ შეიძლება ვიღაცას გამოგჩენოდოთ და მაინც რო იცოდეთ სასტავი, კლასიკი არა, უკაცრავად პრემიუმ კრედიტი სასტავი. პრემიუმ კრედიტს ჩუქნის როგორც ხედავთ. ესე იგი, რა ხდება? აქ რა შეგვიძლია გავაკეთოთ ახლა, მეგობრებო? მაქვს მე ფასდაკლების ვაუჩერები და ვეცდები რომ რამე ამოვაგდო უცბად. პატარა წაუ ოპენინგებ. ესე იგი, ეს შემიძლია 30 იუსად დავატრიალო და მე პლუს კიდევ მაძლევს ფასდაკლების ვაუჩერებს. და რა ხდება? 1 2 3 შეიძლება სამდატრიალებაში ამოგიგდოს აი ამ 3 და მე უკვე გარანტირებული რაღაცა გჩება. ამიტომ მოდი პირველი 30 იუსად დავატრიალებ. ათი კლასიკის მასალი და მომცემდა ეხა აქ მომცემდა კი ბატონო ფასდაკლების კიდევ სხვა ვაუჩერებს 40%-იანს, ან 40-იანს და 50-იანს. და რა ხდება? გვატრიალებინებს 90-იანს 50-ად. მოდი 50-ად დავატრიალოთ, ანუ 100-ად უბრალოდ, ეს არის 50%-იანი და 100-ად ვატრიალებინებს 150-იანს. შემეშალა 90-ად. ანუ 150 იუსი გავქნიო, ხო? მე კიდე მიწევს და რამდენი. კაი, მოდი ეს დავატრიალოთ უფასოდ. აი ეს დავატრიალებ უფასოდ. აი ეს დავატრიალებ უფასოდ. სტოპ! მან სტოპ! მან სტოპ! ზევით სტოპ! რა კლასიკის მასალი. და 30-ად კიდე დავატრიალებ ერთ ცალს რა. არ გაგვიმართლა. რო იცოდეთ, ჩემი ინგრიბის დისკ ჩაფხუტი მაქვს, ესე ამოგდებული რა. ხანდახან შეიძლება გაგიმართლოს, მაგრამ ყოველთვის არ გიმართლებს. ამიტომ არ გაგვიმართლა მხოლოდ მასალები. მოდი ერთი ამასაც დავუტრვალებ. ბარე მაქავა არ დახურავს ეს. მაგარია, სამი კლასიკის კი არა და სამი რა ის ქვია სილვერი. აუ, არაფერს არ საერთოდ. ციო ისინი გაქართ ოჯინები. მოკლედ, ეს იყო და ეს, მეგობრებო. ეს იყო და ეს. ახლა კი მოიმარა სასუსნავი სასტავი, მოკალათდით, თან დაასტოპეთ ვიდეო, დალაიქეთ და ჩაუ ჯეკი პრემიუმის სპოილერს. სასტავი. Stop.
me fue esto. So you wanna be my enemy? You should've known I'd never kiss the rain. Ice runs in my veins. Won't play it safe. I don't belong with your nobility. Who died and made you king of anything? You think that I'm insane? It's your mistake. Kingdoms rise and fall. I've come to take it all. I'll take it. I've come to take it. Და ჩვენი ვიდეო დასასრულს, მეგობრებო. ესე იგი, აუცილებლად მაინტერესებს თქვენი აზრი ვიდეოსთან დაკავშირებით, მოგეწონათ თუ არა ვიდეო, ასევე მოგეწონათ თუ არა პრემიუმის სპოილერი, დაწერეთ კომენტარებში და ასევე გეტყვით უცბად, რომ პატარა ჩელენჯის სახით მაქვს საკუთარ თავთან, რომ დავდო ყოველდღე მინიმუმ ერთი ვიდეო, ანუ სტრიმებს არ ვეხებით, სტრიმებს სხვა თემა, მინიმუმ ერთი ვიდეო, არა მარტო PUBG-ს, ასევე GTA-ს ვაპირებ, CS:GO-ს ვაპირებ, სამომავლოდ კიდე ვაპირებ Minecraft-ს და ფილმების ვიდეოებსაც ვაპირებ, როგორც დაგპირდით, არ დავანებებ, არ მოვეშვებით, ხო? ასევე კომენტარებში დამიწერეთ რა თამაში გაგიწოდებოდათ, რო დავდო ამ თამაშების გარდა და იდეები, თქვენი იდეები კარგი იქნებოდა ჩემთვის, თუნდაც PUBG-სთან დაკავშირებით რა ვიდეოები გაგაინტერესებთ და ასე შემდეგ, მეგობრებო. ხო, კიდევ ერთხელ შეგახსნებთ, თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო, რა უნდა გააკეთოთ? თქვენ თვითონ იცით სასტავი, ჩემი мотиваცია არის თქვენი лайკი. ამიტომ წაშმალაიქეთ სასტავი, არ დაგეზაროთ. მე კი რა თქმა უნდა დიდი სიყვარულით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. სასტავი.